აბა ვნახოთ. ჩავარტე ხელი. აუ ეს არის. შაზამი. სანამ ასეთი ქალაქური მოტივებით ერთობა ჩვენი დარბაზი, ვნახოთ ამ სიმღერის ზუსტი სახელწოდება. რა თქმა უნდა, სომხური შალაკო თამარ კოტეტიშვილის ბრწყინვალე შესრულებით, რომელიც მე ძალიან მიყვარს. ახლა ვნახოთ, აქ ცოტა მძიმე სურათი დადგება ვეჭვობ, შაზამ გახსენე და გვაჩვენე რა დააფიქსირეს ჩვენმა მონაწილეებმა. და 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 და. არა, ყოჩაღ ორმა გუნდმა. ბრავო, არ ველოდი, არ ველოდი. სომხური შალახო. სომხური შალახო, პოპულარული. ასეა. სომხური შალახოს მოტივებზეა ეს სიმღერა. ერთ რაღაცას დავამატებდი, რომ ამ სიმღერას არაჩვეულებრივად მღერის სოფო ერქომაიშვილიც და შეგეძლოთ მოусმინოთ. წაიმღერე, ერთი წამი, პაუზა, პაუზა, დაიწყე. ტრამ. სოლოლაკი და ამანო თუბანი ვერცხლის და ქარავის ქუჩები ზაზების ზეძა პირონის მზე შუშა ბანდები ეზო დუქანი ზურნა დუდუკი ქეიფობს უბანი მამა დავითზე ბრწყინავს ურბუხთის დღე ბაღჩა და ბაღი და ლაბარი ეს ხურუსაღი უმერებელი უზომო დაღი სულთან სულ აქ პიროსვანი შენთვის მეროდა აქ საიათნოა ალ ალექს გეტყოდა და ერთი გურჯიც რომ თუ შენ გიმღეროდა შენ. სხვათა შორის ბრავო, ბრავო! აპლოდისმენტები და სოფოს ძალიან უჭირს ტექსტებში ზოგადად სოფოს და მიკვირს რომ ესე თავიდან ბოლომდე სხვა დაიმახსოვრე, ცოტა ჰაგიოგრაფიული ტექსტი ხო, ნუ ეგ გურული ვარ და ესე სიხარტე, სიხარტე. აბდალი ხარ ჩემსავი? აბდალი ვარ, კი. მე ნახევრად აბდალი ვარ. მაშ ასე წარმატებას გისურვებთ. და ახლა ვნახოთ ვის ანგარიშზე ირიცხება სომხური დრამის, სომხური შალახოს წყალობით. ლექსო და თორნიკე, ბრავო! ბრავო! ანუ დაგვასწრეს, დაგვასწრეს. საგრძნობლად ტემპში მოასწრეს, დაიფიქსირებინა ზუსტი სახელი.